Les spectacles Our show, what was which this season. სპექტაკლი ზრუნვა. რა შეიძლება რომ მოხდეთ? ღამით ინდუსტრიული ხორცის საწარმოში, როცა მუშაობით დაქანცული კაცები და ქალები თავს იყრიან მცირეხნიანი შესვენებისთვის. ისინი სვამენ ყავას, საუბრობენ, ჟურნალებს კითხულობენ და ხანდახან შესვენების ჩვეულებრივი მიმდინარეობა ირღვევა. ბრიტანელი დრამატურგი ალექსანდერ ზელდინი, რომელიც TNS-ს პირველად ეწვია, წარმოგვიდგენს ადამიანური გამოცდილების ნიმუშს, სადაც დაუცველობა და შრომის გაუარესებული პირობები საშუალებას გვაძლევს ინტიმური სამყაროს ზედმიწევნით შესწავლის. ზრუნვა უთანასწორობის ტრილოგიის პირველი ნაწილია. ეს არის სამი ნაშრომი, რომელიც კონკრეტულად და ინდივიდების პირად ცხოვრებაში იკვლევს ეკონომიკური გამკაცრების გადასახად ფასს.